მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროსფერი, ჩვენი ოქროსფერი ტარო. ჩვენი ოქროსფერი ტარო, აი ესეთი ულამაზესი. ასე თემაზე, წარმატება, ბედნიერებაზე, წარმატებაზე, იღბალზე, გამართლებაზე. Pozitivze, siharulze, qualaferze kargze. Modit vnakhot. Modit vnakhot, rogori bednireba modis tkvenken. Ra moichkaris tkvenken. Darchit videos bolomde. Sheileba tkvenze rezonirtes es informatsia. Shedgeba programa, romelis imushaobs tkventan mimartebashi. Es ari, es ar aris chveulebrivi karti. Ukhtebit, es aris taro. Titeuli argani, argani esari nișnau saidumus. Titeuli argani șeicau tavis saidumus, ai simbolul ebi. Oela peri, ragața nișnau. Da, polos, sami carte e kneba tu huti carte, esi kneba programa, tkventuis. Se rog dar cit videos polom de, ai programa, rai kneba, rogori kneba, mi-arbici. Da, mi-vandot es ჩვენს taros. Bedinierebaze ișleba, armatebaze, siharulze. Da, na hotaba, rogori bedinierebis, rogori armatebis, da, rogori siharulis. Azi, tot formula, ședgeba, tkventvis. Na hot. Rogor credaut tkvenehla. Pirverikș, na hot, rogor credaut tkvenehla. Halbat onebisvis ișleba. Uge agar vatschadeb, imito ro, upro metat mevshli taros kalbatonebistvis. Ai ak chamkhart rogorc qvertkhebis dedopali, nakhet. Tlieri, tsarmatebuli, nichieri, diplomatiuri. Akvi aris pisots, nakhet. Mistiuri tskhoveli, romelis gazlebt, ganichebt, ragats iset mistiurobas, telepatiurobas. Თქვენ შეგიძლიათ დისტანციურად იმოქმედოთ ადამიანზე. თქვენ შეგიძლიათ ადამიანის აზრების ამოკითხვა. აი ესე. Აგრეთვე ტელეპათიურად რომ იმოქმედოთ ადამიანზე, აი ესე. ესეთი უნარი გაქვთ თქვენ. ხო. ამ ეტაპზე ჩანხართ ასეთნაირად, რაღაცას ელოდებით მომავლიდან. დიდი მოთმინებით. Არსად არ ჩქარობთ. ნაბიჯსაც არ დგამთ. Elodebit, da, sanam is mohteba ragatsa, tkveni chanapikri, kho, manande sva sakme saketebt. Sva sakmit khart dagavebuli da iam sakmet, am sakmit vitardebit. Tan aqvirdebit ai imas, rats gaqt chapikrebuli. Nakhot aba is rats gaqt chapikrebuli. Ras mogitant tkven. Is rats gaqt chapikrebuli, ra gaqt chapikrebuli. Ან კარიერული გამართლება, ან პიროვნება, ან პარტნიორზე გაქვთ ჩაფიქრებული, იმიტომ რომ ეს არის იმპერატორი, მამაკაცი ამოვიდა აქ. Ან მამაკაცი გაქვთ ჩაფიქრებული, რომ თქვენს გვერდით იყოს. Ან კარიერაზე, კარიერაში გამართლებაზე გაქვთ ჩაფიქრებული. Ხვდებით, ესე იგი ორი მნიშვნელობა აქვს ამ კარტს, ერთი თუ პირად საკითხებთან დაკავშირებით განვიხილავთ, ესე იგი მამაკაცია, ხოლო თუ კარიერული თვალსაზრისით განვიხილავთ, მაშინ გამართლება, გაძლიერება, კარიერულად გამარჯვება, წინსვლა, წარმატებული ნაბიჯები წინ. Ხო, აი ესა გაქვთ ჩაფიქრებული თქვენ, ან პიროვნება, ან კარიერული ზრდა. Ნახოთ აბა. I batono, თქვენ გელოდებათ კარიერული ზრდა. Აქ ჩანხართ რაღაცა სიმაღლეებზე. Თითქოს რაღაცა პედესტალია, თითქოს რაღაც დაწინაურება ჩანს. Გამოცდილი დიპლომატიური ჭკვიანი ადამიანი. Აგრეთვე იცით რა არის ფილოსოფიური, ფილოსოფიური რაღაცა ცოდნა გაქვთ. Თითქოს რაღაცა ისეთი ცხოვრება გაქვთ გამოვლილი, რომ აი, კარგი ჭკუა ნასწავლი ადამიანი ხართ.
ნახოთ, ეხლა ნახოთ. Კი ბატონო, სამართლიანობის არგანი. Ესე იგი, ნახეთ, მთავარი არგანები ამოვიდა. Უпроцод მაღალი არგანები. Იმპერატორი. Კვერთხების მეფე. Სამართლიანობა, სამართალი. მე-11 არგანი. Ai სამართლიანობა, მე-11 არგანი. Ai აქ. Ai უკან არის ესეთი ფარდა, ასე ვთქვათ, და ფარდის მიღმა არ ვიცით რა ხდება, ხო? Მოდით ნახოთ, აბა რა არის აქ დაფარული ინფორმაცია, რა უნდა იყოს აქ? Რა ინფორმაცია აქ დაფარული ინფორმაცია? Სამართლიანობის არგანი ამოვიდა, რომელიც ისეთ დროს მოდის თქვენ ცხოვრებაში, როცა აი ძალიან რო გჭირდებათ, აი ძალიან დროულია. Ძალიან დროულად თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება, გრძნობებით, სიმპათიებით, შემდეგ თანდათანობით სიყვარულშიც გადაიზრდება ეს მისი გრძნობები. Გვერდში გიდგათ, ემოციური, გრძნობიარე, სენსიტიური ადამიანი და თქვენი შეხვედრა ჩანს. Თქვენი ეს არის ახალი ნაცნობობა. Ნახეთ, ახალი ნაცნობობა. Ai ძალიან რომ მოსწონთ ადამიანებს ერთმანეთი, ძალიან რომ მოიხიბლებიან ერთმანეთით. Ai ესეთი სიტუაცია. Ნახოთ ახლა ჩვენ, ანუ საუბრობთ ბედნიერებაზე, წარმატებაზე, ხო? Ამ ბედნიერებაში მოიაზრება დაუჯახებაც, რა თქმა უნდა. Თქვენ ელოდებით, ай კიდევ მეორედ ამოვიდა მოლოდინის რეჟიმი. Ელოდებით თქვენ, ай ცით რას, ай რაში ჩაგიდვიათ ენერგია. Შეიძლება ეს ფინანსებია, დაბანდებული ფინანსები, რაღაც ინვესტიცია. Ან შეიძლება პიროვნებაზე ამაგი. Რაღაცას ელოდებით სამაგიეროს. Ай როგორც ადამიანი რო დათესავს მიწაში რაღაცას, ხო? მოსავლისთვის. Და მე მოსავალს რო აიღებს ამდენიმე თვეში. Ай რაღაცა ისეთი სიტუაცია. Რაღაცა გაქვს დაცემული, რაღაცა გაქვს აი გაცემული და მიღება კიდეთ ამისი. ნახოთ შემდეგ. Ვინ არის პიროვნება, ვისგანაც მოდის ცოტა ისეთი ჭირვეული ხასიათის ადამიანია და ცოტა გაფიქრებთ ეს პიროვნება. აი ამ ხნის მანძილზე აი რამდენი კარტები ამოვიღე, ხო? Ეს არის ერთადერთი ნეგატიური არკანი, რაც ამოვიდა. Ეს გაფიქრებთ. ცოტა სევდაში გამყოფებთ. Მაგრამ ეს მთავრდება. Მინდა გითხრათ, აი ეს ჭირვეული ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად ნეგატიური ენერგიებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს გადის თქვენგან. Და სამაგიეროდ მომავლიდან ნახეთ რა მოდის, მომავლიდან მოდის დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება. Აი უკვე გამოიკვეთა ნახეთ. Აი აქ ჩანს თქვენი მოლოდინი, რომ ელოდებით რაღაცას და აი აქ კიდე გამოჩნდა, რომ უკვე ძალიან ახლოს არის, მაგრამ სანამ ეს მოვა თქვენ ცხოვრებაში, მანამდე მოხდება რაღაცეები. Ანუ არ შქარობს აი ეს შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. რაღაცები მოხდება, ნაცნობობა, მოლოდინის რეჟიმში ხართ, კი ბატონო, ცოტა ოცნებობთ კიდევაც და დადგება მომენტი, როცა შემოდის აი ეს რაღაცა ძალიან დიდი სიკეთე. ნახოთ ერთი მაინტერესებს მე სამყარო, როგორ გიდგათ თქვენ გვერდით. Ну, ამ კარტების მიხედვით ჩანს, რომ ისედაც ძალიან კარგად გიდგათ. ნახოთ აბა, როგორ გიდგათ სამყარო გვერდით. Пират ურთიერთობაში მაინც და მაინც კმაყოფილი არ ხართ. Ცოტა არ იყოს ცრემლებიც კი წამოგსვლეთ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, გულდაწყვეტილობის ცრემლები. ეს წარსულში, აბა მომავალში. მომავალში პირადი საკითხები, მომავალში ჩანს რაღაცა პიროვნებაზე გამარჯვება. Ძალიან ნახეთ როგორ პერსპექტივა მოდის პირად საკითხებთან დაკავშირებით. Პერსპექტივა, შანსი.
ეს არის რაღაც ახალი ნაცნობობა, ახალი შანსი, პერსპექტივა, რომელიც არ უნდა გაუშვათ ხელიდან. ნამდვილი ღვთისმადლი. Ახლა ნახეთ, უკვე უნდა დავიწყოთ ჩვენ აქ პროგრამის შედგენა, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი არგანები ამოვიდა. მომავლიდან ჩქარობს დიდი ბედნიერება. Ეს შეიძლება ჩაითვალოს როგორც ღვთისმადლი სამყაროდან. Perspectiva, ai ese galage tot, ar tu ese. Ho, igos ese. Momavli denci carops, htis madli, akshegvitiliak idev amovi hot, idev rebi om. Nu imperatorii kasagebia. Ho, igos ese. Იყოს ეს სამი ისეთი არგანი ამოვიდა, რომ აი აქ ამ არგანებში უკვე იგულისხმება ყველანაირი ბედნიერება. Რომ თქვენ უნდა იყოთ მზად აი ასეთი ბედნიერებისთვის. აი ასე შემოკარგებო. Ესე იგი ჩვენ გავშალეთ ოქროსფერი ტარო თქვენს ბედნიერებაზე, წარმატებაზე, სიხარულზე, პოზიტივზე, ხო? წინსვლაზე. Da, საბოლოოდ ამოვიდა ესეთი ფორმულა, პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. Da, ეს პროგრამა იმუშავებს მათთან მიმართებაში, ვინც მიყურებთ, ვინც შეხედავს ამ ვიდეოს. Თქვენ ვინც მიყურებთ, დასკრინეთ ეს და შეინახეთ მობილურებში. Არ გადასცეთ მესამე პიროვნებას, მეორე პიროვნებას და ასე შემდეგ. Ეს არის თქვენი. Თქვენ დაიმსახურეთ, თქვენ მომისმინეთ, თქვენ მიყურეთ. თქვენ გაიზიარეთ ტაროს ეს ინფორმაცია და თქვენია. Ეს არის ღვთისმადლი, ჩათვალეთ ასე. Ეს არის პროგრამა, სრულიად უფასოდ. Მე თქვენგან მხოლოდ ერთადერთი თხოვნა მაქვს, რომ დაალაიქოთ. მეტი არაფერი. გამოხატეთ მადლიერება, ეს არის აუცილებელი. პირველ რიგში თქვენთვის. Იმიტომ რომ ტარო აი ასეთი პრინციპით მუშაობს. Ან უნდა დაალაიქოთ, ან ფინანსურად უნდა გაიღოთ. Და ახლა ასეთ შემთხვევაში სხვა საშუალება რომ არ არის, დაალაიქეთ, მოიწონეთ. Აი ასე შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ ისმინეთ, რომ მიყურეთ, რომ იწერთ ტაროს არხს, რომ ხართ გამომწერი. Ვინც ახლა იწერთ თქვენს, დიდი მადლობა. Უღრმესი მადლობა, რომ იწერთ ტაროს არხს და ხართ გამომწერები. Და ხართ ჩემთან ერთად, ჩემო ერთგულო გამომწერებო. დიდი მადლობა თქვენ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ. Და ესე. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. აი ესე. თქვენ გამოგზავნით შეკითხვას. მოახდენთ კონცენტრირებას. დასტისკენ ფიქრით მიდის ინფორმაცია იქ ფიქს მიყვება. რაზედაც ვფიქრობთ, იქ ვართ. ვიზედაც ვფიქრობთ, მის გვერდით ვართ, ხო? ეს არის აქსიომა. ამიტომ თქვენ გამოგზავნით თქვენს ფიქრებს აი აქ და ენერგოინფორმაციული ველის საშუალებით თქვენ დაუკავშირდებით ტაროს, ტარო დაგიკავშირდება თქვენ და ასეთნაირად ღებულობთ ინფორმაციას. Მე თქვენი თქვენ შორის ვიქნები როგორც ტაროლოგი და გაგიშიფრავთ თითოეულ არკანს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.